درخته با کوکانش رو گردا گاوصه قلت کیت خواهد داده بیت پاسخ. ارتدلس گام او باشی باتوم سامی خالی سواد مکپویک نبا قلا زدی دیکلینیکا اسات ساتل زیاگات فلیم شنی بلو بیس پروسسی درج جاند سوس مینیس ماشی امتصم. اندریا اورشاد زم باتوم استن سادگاره او باشیم شنی برای کلینیکا بی تواد داد ولیدا. اورشاد است کمیت ساده سوا کمپانی ایمدیلی رو ملت سواد مکپویک ساشنیپس کلینیکا بس تعلم در وس سامدی سینو اینوینتاری تزخچوراس. ეს არის როგორც მცირე კლინიკა, რომელშიც ახლა ჩვენი ვიმყოფებით, ასევე დიდი ზომის 120-წოლიანი საავადმყოფო, მეზღვაურთა საავადმყოფო შენდება, ხელვაჩაურში უკვე ფუნქციონირება დაიწყო მედინამ, რომელიც ასევე გათვლილია 150-წოლამდე. ფიქრობთ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ორი მიზეზით. პირველი ეს არის თავისუფალი არჩევანის უფლება, როდესაც კონკურენცია არის, ხარისხზე ორიენტირებული კონკურენცია და ფაზზეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელმისაწვდომობა იყოს.